თავისუფლების მოედანზე შეკრებილი მოქალაქეები კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებით კმაყოფილები არიან. მოქალაქეების განცხადებით დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი სიგნალია ხელისუფლებისთვის. ათობით ათასი ადამიანი დღეს დილიდან თავისუფლების მოედანზე პოლიტიკოსების მისვლამდე შეიკრება. მოგვიანებით თავისუფლების მოედნის გარდა ხალხი თითქმის მთლიანად გაივსო რუსთაველის გამზირი. მრავალათასიანი მანიფესტაციით კოალიცია ქართულმა ოცნებამ წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. კოალიციის წევრი პოლიტიკოსების შეფასებით აქციაზე მისული ხალხის რაოდენობა მათ მოლოდინს გადააჭარბა. დასაწყისი არჩევნებამდე 5 თვით ადრე არის ფანტასტიკური. ამგვარი დასაწყისი არ ქონია არასდროს არავის ამ ქვეყანაში არჩევნებთან დაკავშირებულ კონტექსში. საქართველოს ჭირდება, რომ ყველა წერმა და მოყვარე კარგად დაინახოს ხალხის განწყობა, დაინახოს, რომ ქართული საზოგადოება ელოდება იმ გადამწყვეტ მომენტს, რომელიც ოქტომბერში დადგება იმისათვის, რომ ყველაფრისთვის ამ 8 წლის ძალადობის და უკანონობისთვის პასუხი გასცეს ხელისუფლება. თავისუფალი დემოკრატების წევრის ვიქტორ დოლიძის განცხადებით კი თავისუფლების მოედანზე შეკრებილთა თითოეულ ხმას შემოდგომაზე დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებში გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. ძალიან დიდი მუხტია თითოეული ჩვენთაგანისთვის, რომ მათ წინასე პასუხისგებლობა ავიღოთ. ოქტომბერში ამის გვირგვინი იქნება. თითოეული მათგანის ხმა იქნება იმ პარლამენტში დაფიქსირებული და არა ისე, როგორც არის დღეს. აქციის მონაწილეები მოედანზე მისვლას იმით ხსნიან, რომ სოლიდარობა გამოხატეს და საკუთარი პოზიცია ღიად დააფიქსირეს. ეს საზოგადოებამ ერთმანეთს ერთმუშთა შეიკრიბა და უთხრა არამარტო ხელისუფლებას, არამედ ფილოსოფიას დაანახა, რომ ქართული ხალხი არის ამაყი, რომ ქართული ხალხს გააჩნია ღირსება და ამ ღირსებისთვის და სამართლიანობისთვის ბოლომდე იბრძოლებს. შახია გამოცხადებული, მათ მალე ეწყვით, მე მგონია. აქციის დასრულების შემდეგ პლაკატები დანაგვიანებული თავისუფლების მოედანი კოალიციის ახალგაზრდა აქტივისტებმა დაასუფთავეს.